რუნდებით სტუმრებთან ერთად 112-ის ოპერატიული მართვის სამსახურის უფროსი ოთარ ტატალაშვილი და ცვლის უფროსი სოფიო კავთალაძე. დილამშვიდობისა, მადლობა რომ მოხვედით. სიუჟეტი იყო პიროტექნიკაზე, ასაფეთქებელ მოწყობილობებზე, რომელსაც დიდი ამბით იყენებენ ძირითადად ბავშვები და არა მხოლოდ სადღესასწაულო დღეებში. ამ ხრივ რამდენად ხშირია ვთქვათ ახალი წლის წინ გამოძახებები, როდესაც ამ ასაფეთქებელ მოწყობილობებს ეხება საქმე? საკმაოდ ხშირია ასეთი ტიპის გამოძახებები, ძირითადად ხდება წინასახალწლო დღეებშიც. არის დაზიანებები, მოგეხსენებათ, ხშირია ხოლმე ესეთი ფაქტები და სიუჟეტიდანაც ნახეთ. და ასევე ხმაურთან დაკავშირებით, როდესაც მოსახლეობა წუხდება აღნიშნული პიროტექნიკის გამოყენების გამო. ითხოვენ აკრძალვას, რა თქმა უნდა, არის ამასთან დაკავშირებული დაფიქსირებული ფაქტებიც, რომ გვეუბნებიან, იქნებ შეატყობინოთ და მიიღონ რაიმე ღონისძიებები ამასთან დაკავშირებით. რო აიგზალოს საბოლოოდ გამოძახებები ბუნებრივია, ბევრია, იმიტომ რომ დაზიანებები ხშირია ამ პიროტექნიკის გამო. რამდენ პრობლემურია ეს საკითხი თუ კი ამ დაზიანებებს, რადგან თქვენ გაქვთ ასე ვთქვათ ინფორმაცია, ხო თქვენთან შემოდის ზარები, რა მასშტაბებზეა საუბარი, თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ თქვენი გამოცდილება? ხო, კონკრეტული ციფრები არ შეგვიძლია, რა თქმა უნდა, გითხრათ, მაგრამ ნუ შესაბამისად. Ну, დიდი მასშტაბები რა თქმა უნდა არ არის, მაგრამ ის მცირე დაზიანებებიც რა თქმა უნდა ის გასაფრთხილებელი არის. მაგრამ ძალიან ბევრი მომხმარებელი ყავს მას, ანუ რომ აიგრძალოს, ბევრს უნდა რომ ეს არ იყოს აგრძალული და ბევრი კიდე პირიქით თითქოს აგრძალოს. ეს ახლა კანონმდებლობით უნდა დარეგულირდეს, რა თქმა უნდა. ჩვენთან შემოდის ძალიან ბევრი შეტყობინება და შემდეგ მსვლელობა მიეცემა, ან საპატრულო გადის თუ ხმაურზე ატუხებს იმეს, ან სასტრაფო გადის თუ დაზიანებას აქვს ადგილი. პიროტექნიკას რო დავანებოთ თავი, თუ შეიძლება რომ ვისაუბროთ დღეღამეში რა ინტენსივობით შემოდის შეტყობინებები და ვთქვათ მიზნობრიობაზეც რო ვისაუბროთ, როდის უნდა დარეკოს ადამიანმა 112-ში? იმიტომ რომ ხანდახან არის არამიზნობრივი ზარები, ხო რაღაცა? მინდა რომ გამოიძახო პიცა იქნებ მომეშვებული. კი ბატონო, ძალიან ხშირად ზარები ძალიან ბევრი შემოდის, იმიტომ რომ მთელი საქართველოს მასშტაბით ერთ კოლ ცენტრში შემოდის ზარები, დაახლოებით 22000 ზარი შემოდის დღეღამის განმავლობაში, რაც დაახლოებით ნიშნავს იმას, რომ საათში სადღაც 1000 ზარი შემოდის. ძალიან ბევრია და მათ შორის ძალიან ბევრი არამიზნობრივი ზარები, იმიტომ რომ 112-ის შესახებ ინფორმაცია რა თქმა უნდა გვაქვს საზოგადოებას, მაგრამ ზუსტად არ ვიცით რა შემთხვევაში უნდა დავრეკოთ და რა შემთხვევაში არა. ხშირად არის პიცასაც რო იძახებენ, ტაქსი ასევე და რაღაცა ისეთი შემთხვევა, როდესაც სასტრაფოს გამოძახება არ არის აუცილებელი, აი მცირე სიცხე მაგალითად, როცა შეგვიძლია რომ რაღაც წამალი მივიღოთ, ან რაღაცა ჩვენ თვითონ მოვაგვაროთ. წინდები ამოვიცვათ და რაღაც ზარმებში ვიმკოთ. მაგალითად ტემპერატურა ისეთი საკითხია, შესაძლებელია მოყვეს რაიმე კარტოფა. ხო, ეხლა ბავშვის შემთხვევაში რა თქმა უნდა სვამი დგომა, მოძელის შემთხვევაში სვამი დგომა. კარტი ვყურებთ 112-ის ოფიციალურ ვებგვერდს, სადაც არის წესები როგორ განმარტება და წესები თუ როდის რა შემთხვევაში და როგორ უნდა მიმართოთ და დაუკავშირდეთ 112-ს. ხო, ამასთან დაკავშირებით დავამატებ, ძალიან მნიშვნელოვანი არის ორი ინფორმაციის მიწოდება ოპერატორის. ეს არის სადვართ და რაშია საქმე. ანუ ხშირად ოპერატორი უსვავს ხოლმე მოქალაქეს კითხვებს და ეს იმისთვის არის, რომ სწორად გავიგოთ რა მისამართზე მდებარეობს, რომელ წერტილში მდებარეობს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, თუ ეკიპაჟი რო ძალიან სწრაფად მივიდეს. ხშირად ეს მოქალაქეებს არ მოწონთ ხოლმე. გაღიზიანებას იწვევს გაღიზიანებას თან მოქალაქეს იმ დროს გონია, რომ დრო ძალიან ნელა გადის. არა და ერთ წუთს არ ცდება ხოლმე საუბარი, მაგრამ მოქალაქეს გონია, რომ გადის 2, 3, 4 წუთი და ამბობს, რომ რაც შეიძლება სწრაფად უნდა რომ მივიდეს სასწრაფო. და აი ეს კითხვები ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად იმისთვის, რომ სასტრაფო მივიდეს სწრაფად, ან საპატრულო, ან სხვა ეკიპაჟი. და მეორე შემთხვევა არის თუ რაშია საქმე. ამისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია კითხვების დასმა, რათა სწორად განსაზღვროთ, რომელი ეკიპაჟი გაუგზავნოთ იქ. და პრიორიტეტი იქნეს განსაზღვრული. მე მახსოვს საერთხელ დროის ნელა გასვლაზე მომეჩვენა, რომ ჩემმა შვილმა გადაყვაპა საწრუპავი. და ისეთი ისტერიკის დავრეკე 112-ში, რომ მე მგონი გავთიშე თუ არა ტელეფონი, მაშინ უ სასწრაფო დახმარების ბრიგადა ამოვარდა ქოშინით. ისეთი ისტერიული ხმამკვეთა. ეს მოქალაქე ხა პანიკურ მდგომარეობაში, ან დროს ემოცია მართლა გაუთვლელია და ვერ განსაზღვრავს ბუნებრივია, მაგრამ ჩვენთვის აუცილებელია და ასევე მოქალაქეებისთვის. ყველა ორიენტირებული ვართ იმაზე, რომ დავეხმაროთ ხო მოქალაქეს. აქედან გამომდინარე ისმევა ის შეკითხვები და უბრალოდ განცდა აქვთ იმის, რომ აი თუნდაც რეგიონიდან გამოძახებული შემთხვევა გონიათ, რომ რადგან თბილისში მოხვდნენ, ამიტომ დაგვიანდება იქ მისვლა. ასეთი რამ არის მცდარი, ეს მცდარი წარმოდგენა აქვთ, იმიტომ რომ პარალელურ რეჟიმში, როდესაც ოპერატორი იღებს მონაცემებს ინიციატორისგან,
იცება და პროგრამულად უჩანს იმ სამსახურს. ამიტომ არ ხდება არანაირი დაყოვნება მაგებ მხრივ. ანუ call center-ის კუთხიდან დაყოვნება არ ხდება. აქედან გამომდინარე კიდევ პლუს არის ის, რომ როდესაც უსვამენ დამატებით კითხვებს ორიენტირთან დაკავშირებით. ორიენტირი აუცილებელია, იმიტომ რომ ზოგიერთ ადამიანმა თვითონვე ანუ პანიკის მდგომარეობაში შეიძლება ვერ გადმოსცეს თავისი მისამართი და ორიენტირმა მიაგნებინოს ანუ ბრიგადის მძღოლს იქნება თუ ეკიპაჟის წევრს მისამართი და ამიტომ ყოველთვის ვცხოვთ ხოლმე მოსახლეობას რომ ნუ ექნებათ იმის განცდა რომ ჩვენ იქ დასმულ შეკითხვებზე დროს ვკარგავთ და აქ არ არის გასული ბრიგადა. როგორც კი შემოდის ზარი და ივსება მონაცემები, აუცილებლად უკვე გასულია დამატებით ინფორმაციას, რასაც ვეკითხებით, ეს იმისთვის, რომ დამატებით მივაწოდოთ კიდევ ინფორმაცია, რომ მარტივად მიაგნონ. ეს არის მხოლოდ. სოფო, თქვენ ახსენეთ პრიორიტეტები და მანამდე ვისაუბრეთ, რომ ხშირია შემთხვევა, როდესაც პიცის ან ტაქსის გამოძახების გამო რეკავენ ნაშთორმეთში. აი ეს ცრუ შეტყობინებების რამე სტატისტიკა თუ არსებობს, რამდენად ხშირად რეკავენ მოქალაქეები ცრუ შეტყობინები და ამ პრიორიტეტების განსაზღვრა როგორ ხდება, სად უნდა მივიდეს ჯგუფი პირველ რიგში? არა, არასწორად გაიგეთ ყობა. ანუ პრიორიტეტების განსაზღვრა ვიგულისხმეთ ჩვენ გამოძახების. არა, ორ ნაწილად რო გავყოთ, ეს გამოძახებები, რომელიც ცრუა და რა შავდება ამის გამო და ჩვეულებრი როცა ბევრი გამოძახება პრიორიტეტებს როგორ არის? ის რომ ზარალდება ის ადამიანი, ვისაც უფრო სჭირდება, რა თქმა უნდა, გამოძახება და ვინც ხა ტყუილ უბრალოდ აცდენს სამაშველო იქნება სასტრაფო თუ საპატრულო ეკიპაჟს, ბუნებრივია ეს ჩვენ გვაზარალებს, ანუ თითოეულ ჩვენთანაც მოსახლეობის თვალსაზრისით გულისხმობ. როდესაც გამოძახებას აკეთებ და ცრუ გამოძახებაა ეს, ანუ იტყუები თუნდაც იმას, რომ მე ვარ ცუდად და აკეთებ გამოძახებას ამისთვის სასტრაფოს, იქ ბრიგადა ცდება. ჩვენ ვალდებულები ვართ, უნდა გაუშვათ. ყველა გამოძახებაზე რეაგირება უნდა მოხდეს და ამიტომ ვისაც ნამდვილად სჭირდება, იზარალდება ამ დროს, ხო? ეს ამათ ან ოპერატორის საზღვრავს ამ შემთხვევაში აი ამ პრიორიტეტებს მაგალითად სასტრაფო დახმარებაზე რომ ვისაუბროთ. დასმული კითხვების მიხედვით იქ არის სპეციალური სტანდარტი, რომლის მიხედვითაც უნდა დაიცვას შესაბამისი შეკითხვები. დასმული კითხვების მიხედვით განისაზღვრება პრიორიტეტები. ანუ როდესაც ინიციატორი ჩივილებს ამბობს და უშუალოდ რა ჩივილები აქვს შესაბამისად, ოპერატორი ცდილობს დააზუსტოს ზუსტად რა საკითხთან გვაქვს საქმე. აქედან გამომდინარე განისაზღვრება ჩვენ ენაზე რომ ვთქვათ ინციდენტის ტიპი, რომელიც განსაზღვრავს პრიორიტეტულობას საქმისა. ნუ მაგალითად თუ არის შეჯახება სხეულის დაზიანებით, ეს არის ანუ ძიმე შემთხვევა, რომელზეც პრიციერად უნდა მოხდეს რეაგირება ხომ ასეა. მაშინ უნდა გავიდნენ და ყველა ესეთი შემთხვევა, რომელიც სწრაფ რეაგირებას, ჩვენთან ყველაფერი სწრაფად რეაგირებას საჭიროებს, მაგრამ ნუ განსაზღვრულია პრიორიტეტების მიხედვით. თუ დაუშვათ არის ჰიპოთერმია ან ჰიპერთერმია, უფრო მოთმენადია, ასე ვთქვათ, ვიდრე უგონო პაციენტი. აი ამას გულისხმობ. აი ჩავერთვები, აი მარტივად რო ვთქვათ, მაღალი სიცხე ან არც ისე მაღალი 38 სიცხე ბავშვის შემთხვევაში, ორი წლის ბავშვის შემთხვევაში უფრო პრიორიტეტულია, რა თქმა უნდა, ვიდრე იგივე სიცხე მოზრდილის შემთხვევაში. აი ამაზეა საუბარი. ასაგებია. ანუ ამას საზღვარს არა კონკრეტული ოპერატორის, ასე ვთქვათ, პროფესიული ინფორმირებულობა ამ საკითხში, არამედ სტანდარტი კითხვებისა, ხო, რომელიც ავტომატურად ალოგებს. ეს არის აუცილებლად სტანდარტი, ოპერატორზე არაფერი არ არის დამოკიდებული, ოპერატორზე დამოკიდებული მხოლოდ ერთი რამ: დასვას სწორი კითხვები და მიიღოს სწორი ინფორმაცია. შემდეგ ეს შესაბამისი ველები ივსება და პროგრამა თვითონ საზღვრავს რომელი საქმე არის პრიორიტეტული, იქ ასაკს აღმნიშვნელობა, იქ ეს ყველაფერს აღმნიშვნელობა და ამის მიხედვით ჯამდება და საბოლოო ჯამში განისაზღვრება თუ რომელი кейსი არის უფრო პრიორიტეტული. და შემდეგ ამის მიხედვით ხდება ბრიგადების განაწილება. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზეც რო ვისაუბრო, თქვა ცმენა დაქვეითებული, როგორ ახერხებენ, რომ კონდეთ კომუნიკაცია. იბატონო, აი ეს ანუ მაგსაკითხზე გადავალ წეღან იყო ცრუ ზარებზე საუბარი და ამაზე დაუმატებ ერთს, კანონმდებლობა შევიდა ცვლილება და უკვე ცრუ გამოძახება და ასევე შეურაცხყოფელი ზარები ისჯება კანონით. მასზე არის ფინანსური და არაფინანსური სანქციები გათვალისწინებული. ეს შეეხება იმას, რომ ძალიან ხშირად ადამიანები რეკავენ, ლანძღავენ ოპერატორს, ლანძღავენ, არ ვიცი, აი თავიანთ მეზობლებს, სა ზოგადად იყენებენ, იმიტომ მარტივია დარეკვა, 1-2-ზე უფასოა დარეკვა, გათიშული ტელეფონი და რაც შეიძლება დარეკვა და მარტ ხელმისაწვდომია ყველასათვის. ამიტომ ესეთი ქმედება არის დასჭირდი. შეურაცხყოფა გასაგებია, მაგრამ თქვათ, როდესაც რო შეტყობინებაზეა საუბარი, ხო შეიძლება რომ პანიკაში მყოფ ადამიანებს უცებ გადაწყვიტოს, რომ ისინი მდგომარეობა ბევრად ძიმეა ვიდრე რეალურად და ეს მერე ჩაითვალოს რო გამოძახება. არ ჩაითვლება ასეთ შემთხვევაში, თუ რაიმე დახმარება რაღაც დოზით მაინც ჭირდება.
ეს უკვე არის ჩვენთვის გამოძახება. Tundat minimaluri dozit rom gamdzakhebas jirdebodes. Tundat es iqos neurotuloba, ano afektis mdgomareoba ikneba es neurotuli sheteva ikneba, ara aqs mishneloba. Ki gamoneklisebi ari gatvalisnebuli, ari egit shemtkhovas gatvalisnebuli kanonit ro sheizleba adamias moichvenes ro ari avaria da sheizleba kinos igebne zalyan martivot ro tkoda gamoizakhos. Es ar chaivlobos ro gamodzakheba tu adamiani ნორმალ მდგომარეობაში ჩათვლიდა რომ აქ საჭირო იყო რაღაც ეკიპაჟის გამოძახება. კარგი, ჩვენ ადაკვირდებულებს, ანუ 112-ის პრიორიტეტი არის რომ ნებისმიერ ადამიანს შეეძლოს ისარგებლოს აი ამ სერვისებით. და რაც შეეხება სმენადაკვირდებულ ადამიანებს, მათ რა თქმა უნდა უჭირთ 1-2-ზე დარეკვა. ამისათვის ჩვენ შემოვიღეთ ახალი სერვისი, მათ შეუძლიათ Skype-ის საშუალებით დაგუკავშირდნენ და ჩვენ ყავს შესტების ენის სპეციალისტი ოპერატორები მუდმივად ნებისმიერ დროს. და ასევე მათ შეუძლიათ SMS-ის საშუალებით დაგუკავშირდნენ და მოითხოვნენ კონკრეტული დახმარება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი სერვისია ჩვენი მხრიდან. ძალიან ცოტა ქვეყანა ამ სერვისში. ანუ ეს არის ახალი, ხო? დაახლოებით კი, ერთ წელი არ არის ჯერ. და ამასთან დაკავშირებით ეხლა არის INR-ი ესეთი ორგანიზაცია, ევროპული 112-ების კავშირი არის, სადაც 81 ქვეყანას შორის შეირჩა ორი ქვეყანა, მათ შორის ჩვენ. და ამ ორი ქვეყნიდან მოხდება ერთ-ერთი დაჯილდოება როგორც ინოვაციური პროექტი. და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, ეხლა ვიცით ის კონკურენტი ქვეყანა როგორი არის. ვინ არის კონკურენტი? მოლდოვა. და დარწმუნებულები ვართ, რომ ჩვენ აგვირჩევა. ოთარ, თუ შეიძლება რომ Skype-ში როგორ უნდა იპოვოს ხოცმენა დაქვეითებულ ფირმა, რა ნომერზე უნდა გაგზავნოს სამუშაო სამისაჭიროებს? ანუ არსებობს ასოციაცია, ყურთა კავშირი ესეთი, რომელსაც ყავს წევრები 2000-მდე წევრი, თუმცა უფრო მეტი ადამიანი არის, რომელიც არ არის წევრი და მათი საშუალებით ხდება პირველადი რეგისტრაცია ესეთი ადამიანებს. ანუ ჩვენ ვარეგისტრებთ ესეთ ადამიანებს, ვიცით მათი მისამართი უკვე წინასწარ, ვიცით ასაკი, ვიცით თუ რაიმე დაავადებები ჰქონდათ მანამდე. ანუ რაღაც უკვე რო ადამიანი რეკავს ესეთი, ჩვენ უკვე ვიცით ვინ არის საცხოვრობს. რაღაც გარკვეული მონაცემები გვაქვს ჩვენთან არის. ანუ ამ სერვისის სარგებლობისათვის პირველ რიგში საჭიროა რეგისტრაცია. რეგისტრაციაში გვეხმარებიან სხვადასხვა ორგანიზაციები და პლუს ამას ჩვენს გვაქვს სტომა ეს ადამიანებზე, კვირაში ერთი დღე გვაქვს ხოლმე, როდესაც ამოყვავს 112 შენობაში, იქვე ვაჩვენებთ როგორ უნდა მოხდეს რეგისტრაცია, ვარეგისტრირებთ და შემდეგ ვაძლევთ საშუალებას, რომ ისარგებლონ ამ სერვისით. გასაგებია. ცოტა ხანში ახალი წელი მოვა, ეს სამუშაო დღეა. ალბათ თქვენთვის, ისე როგორც ჩვენთვისაც. თუმცა დასვენების და გართობის დღე საქართველოს მოსახლეობისთვის და მოქალაქეებისთვის, ხო? აი თუ არის რაღაცა სპეციფიური გამოძახებები, რომელიც კონკრეტულად საახალწლო დღეებს უკავშირდება და აი რა ტიპის თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ? გამოძახებები, ჩვეულებრივი გამოძახებები არის სტაბილურად, როგორც ხდება ხოლმე, თუმცა ცოტათი დოზით იმატებს, ასე ვთქვა, ზარების რაოდენობა. კი, საერთოდ დღესასწაულებთან დაკავშირებით ხდება ხოლმე ესე, უფრო იმატებს გამოძახებებით. Ну, შემდგომი ეტაპებით თავისთავად უკვე სამედიცინო კუთხით იმიტომ რომ ისარი ახალი წელია პიკი წლის განმავლობაში როცა გამოძახებების სიმრავლე განსაკუთრებით მთელი წლის განმავლობაში ხა ვერ ვიტყვით რომ მაინც და მაინც ახალი წელი გამოირჩეოდეს პიკით რომელი არა რომელია ეს სეზონი თუ დღე ესეთი პიკები უფრო ზამთარია პიკი თუ არაფერი არ ხდება განსაკუთრებული თუ რაღაცა ხდება სტიქია ან რაღაც რა შემიმ შემთხვევაში ის დღე არის პიკი ცხადია მაგრამ ნუ ესეთი შემთხვევები რომ გამოვიცხოთ ზამთრის საღამოები არის ხოლმე პიკი, უფრო მეტად. კი. ანუ ღამე მაინც იკლებს, დღე საღამოს პერიოდში უფრო მეტი არის და გააჩნია რა ზამთრის პერიოდი. ეს და რეგიონებშიც რო გადავიხედოთ, როგორ ხდება, თქო, რამდენად განსხვავებულია სპეციფიკა თბილისსა და რეგიონებს შორის გამოძახებების თვალსაზრისით, საკმაოდ ხშირია შემთხვევები, როცა გონიათ, რომ რაღაც ჯგუფები თბილისიდან მიდიან რეგიონებში, მაგრამ ასე არ არის, ხო? კი, ეს უკვე აღნიშნე, ეს განცდა აქვს მოსახლეობას და ამიტომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენთან ავტომატურ რეჟიმში, პარალელურ რეჟიმში, როდესაც ოპერატორი ღებულობს გამოძახებას ინიციატორისგან, პროგრამულად ხედვა აქვს ყველა რეგიონს. და პარალელურად გადის, როგორც თბილისში ხდება გამოძახება, იგივე დროს ჭირდება რეგიონში. უბრალოდ აქ არის დროის თვალსაზრისით ის რომ იქ არის გზების პრობლემა, ანუ როგორ მივიდეს სოფელში, ანუ პუნქტიდან მოქალაქემდე როგორ მივიდეს. აი ამ მანძილზეა საუბარი, რა მანძილია და რა დრო დასჭირდება თვითონ ბრიგადას ადგილზე მისვლისას. იგივე პრობლემა შეიძლება შეიქმნას თბილისში საცობების გადამკვიდრე, რომელიც ხოლმე პიკის საათებში აღარ არის და მთელი დღის განმავლობაში საცობია ხოლმე გარკვეულ უბნებში. რა ვითარებაა ამ ხრივ?
არის რა თქმა უნდა შეფერხება, ანუ მოქალაქეებმა უნდა გაიაზრონეს, რომ მაქსიმალურად შეეცადონ გზა და უთმოს სასწრაფოს, ამაზე არაერთი რგოლი გაკეთდა ასტორმეტის. სამწუხაროდ ასე არ ხდება. სამწუხაროდ თითქმის არავინ უთმობს სასწრაფოს მიმართულებას, როგორც სახანძრო ავტომობილებს გზას. და ხანდახან შეუძლებელიც არის გზის დათმობა, იმდენად არის გადაჭედილი და ამ დროს სულ ფიქრობ, ხო შეიძლება ახლა ადამიანს მართლაც ძალიან ჭირდებოდეს ბრიგადის მომსახურება და ამ დროს ის დგას საცობში და ერთ-ერთი რაც შეუძლია, ეს არის სიგნალის გაშვება. უკეთესობა აშკარად არის. არის. ანუ თუ შევადარებთ ერთი წლის წინანდელს კიდე უფრო ადრე, ანუ უფრო მეტი ადამიანი, რომელიც უკვე სასწრაფოს უთმობს გზას თავის. Ну, რა თქმა უნდა, არის შემთხვევები, როცა შეუძლებელია, რომ მინდოდეს ძალიან, აი, ჭირად. მეც ყოფილი ვარ ეგეთ შემთხვევაში და მე რა თქმა უნდა, ხელს უთმობ ხოლმე. შეუძლებელია, რომ დაუთმო რა. არის ეგეთ შემთხვევებიც, მაგრამ უკეთესობა არის. და ასევე მზადდება საკანონმდებლო ინიციატივა, რაც უფრო გააუმჯობესებს ამ მდგომარეობას რა. რაც შეეხება რეგიონებს, დავუმატებ იმას, რომ ანუ ჩვენ გვაქვს ინოვაციური პროგრამა, ერთი პროგრამა ჩვენ სასწრაფოებს აპატრულოს. საგანგებო სიტუაციების მართვის ააგენოს, ანუ ერთ პროგრამაში მუშაობთ. და რას ნიშნავს ეს? როდესაც ვიღებთ ზარს, ხშირად მოქალაქეს გონია, რომ ჩვენ მოგვაწოდა ინფორმაცია და ეხლა ჩვენ კიდე ვიღაცას უნდა დავურეკოთ. რა თქმა უნდა, ეს ასე არ არის. როდესაც ზარს ვიღებთ, პარალელურ რეჟიმში ავსებს ოპერატორი კონკრეტულ кейს და შეიძლება საუბარი დასრულებული არც კონდეს და ეს кейსი უკვე გადაგზავნილია შესაბამის ბრიგადას, ბრიგადა უკვე გასულია. მაგრამ ოპერატორი მაინც ესაუბრება მოქალაქეს, დამატებით ინფორმაციას იღებს და ამ დამატებით ინფორმაციას იგივე მეთოდით მიაწვდის ისევ შესაბამის ბრიგადას. ანუ დრო არ იკარგება. და თან ეს ერთი პროგრამა უნივერსალური იმითი არის, რომ ყველას აქვს ამაზე ხედვა და ძალიან სწრაფად ხდება ინფორმაციის მიმოწვა ერთმანეთს შორის. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და საინტერესო ინფორმაციის გაცნობისთვის. მე მაყურებელ შევახსენე 112-ის ოპერატიული მართვის სამსახურის უფროსი ოთარ ტატალაშვილი და ცვლის უფროსი სოფიო კავთალაძე იყვნენ ჩვენი სტუმრები. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.